ინტეგრირებული თეატრის დასი იუბილის აღსანიშნავად ემზადება აზდაკის ბაღი 10 წლის ხდება. ღონისძიებას ხვალ მსახიობთა სახლი უმასპინძლებს. დასი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და პროფესიონალ მსახიობებს აერთიანებს, უკვე წლებია დედაქალაქთან ერთად სპექტაკლებს რეგიონებშიც დგამს. 10 წლის იუბილისადმი მიძღვნილ საღამოზე მაყურებელი სხვადასხვა სპექტაკლიდან ნაწყვეტებს იხილავს. გაიხსენებენ თეატრის ისტორიასაც. საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად აზდაკის ბაღს აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი მიენიჭა. მე ვიცავ, როდესაც მის გასვლილ მკერდზე რუჭა და მოსვირინგებული ელადოს დავიკითხე. ვისაც ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღის მსახიობთა მონდომება, განცდები და ემოციები ერთხელ მაინც უნახავს, ალბათ არ შორდება ფიქრი, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. წლებია აზდაკის ბაღი გვთავაზობს სხვადასხვა სახის დადგმებს, რითაც მუდმივად ცვლის და აფართოებს წარმოდგენას როგორც ხელოვნებაზე, ისე ადამიანთა უნარებზე. ინტეგრირებული თეატრის აზდაკის ბაღის ისტორია 10 წლის წინ დაიწყო. იგი რეჟისორმა ივანე გაბრუაშვილმა დაარსა, რათა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსაც შეძლებოდა დაეხდინათ ოცნება და დამდგარიყვნენ პროფესიულ სცენას, პროფესიონალ მსახიობებთან ერთად. დაარსების დღიდან თეატრის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 20-მდე მოზარდს და პროფესიონალ მსახიობს აერთიანებს. თეატრი წარმოდგენებს მართავს როგორც საქართველოს დედაქალაქში, ასევე რეგიონებში. რა მოხდა ამ წელში, რა მოხდა და ჩვენ როგორც ერთი საკმაოდ მოზრდილი ჯგუფი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზრდილი ჯგუფი, ჩვენ ძალიან განვითარდით სასცენოდ და ძალიან ბევრ ადამიანს ვაჩვენეთ თუ რა შეუძლია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. არ ვიცი, სპექტაკლებში არის ემოცია ჩვეულებრივად ყველაფერი, აი როგორც ვიწყენთ, ვწირივართ, ვიცინით, როგორც თეატრში ხდება ყველაფერი არაფრით არ განვასხვავებს სხვა რომელიმე თეატრისგან. აზდაკის ბაღი 10 წლის საიუბილეო საღამოსთვის ემზადება. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იქნება სცენები სხვადასხვა სპექტაკლებიდან. თეატრის მსახიობები აზდაკის ისტორიასაც გაიხსენებენ. მომეწონს სპექტაკლი, ძალიან მომეწონს აქ სცენას ხაფენა. დიახ და კარგი საცია მომუნო გარემოა. მე ვთამაშობდი კაცი ადამიანში. მე დავით როლს მოვიხავი. დიახ. და დიდი ხანია ვთამაშობდი ხუთი წელია ვთამაშობდი მე და ბოლოს მოვედი ჰერდაიდომდე. ჰერდაიდოს ვთამაშობდი ჯემაროს როლში. და ძალიან მომეწონს. ყველაზე დადებითი ემოცია მაქვს გაწყობილი, რომ ამ სპექტაკლში ვითამაშე, დეიდა ნინას ვთამაშობ და ყველაზე ემოციური დადგმაა ეს, რაც მიმიღია. დიანა, ლევადი, სეკო, მარიამი. როგორც აზდაკის ბაღის წარმომადგენლები ამბობენ, თეატრის 10 წლის იუბილე არის არა მხოლოდ თეატრის მიღწევის წარმოჩენა, არამედ წინ გადადგმული ნაბიჯი მომავლისკენ, სადაც ინტეგრირებული თეატრი აზდაკის ბაღი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრია ინკლუზიურ და კულტურულ სფეროში. საიუბილეოდ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის გადაწყვეტილებით თეატრს აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი მიენიჭა. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ბატონ ლევან გავლობლიშვილის ინიციატივითა და მთავრობის ერთობლივი გადაწყვეტილებით აზდაკის ბაღს ოფიციალურად მიენიჭა სახელმწიფო თეატრის სტატუსი. ეს გადაწყვეტილება ხაზს უსვავს თეატრის უნიკალურ როლს ჩვენს კულტურულ სივრცეში. აზდაკის ბაღი საქართველოში პირველი ინტეგრირებული დასია, რომელიც უკვე 10 წელზე მეტია განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებს შემოქმედებითი უნარების განვითარებაში ეხმარება. 10 წლის საიუბილეო საღამო აკაკი ხორავა სახელობის მსახიობის სახლში ხვალ გაიმართება.